საქართველოში ბევრ რამეს ქვია არ აშენდა. ბევრი შენობაა ესეთი, ასე რომ ეძახიან მოფერებით. მაგრამ აი ნამდვილი არ აშენდა არის ჩემი აზრით რიკოთის კი არა და აი ეს თბილისი ბათუმის დამაკავშირებელი ტრასა. აი არ ვიცი 2000 რომელი წლიდან შენდება, მე მგონი 2005 წლიდან შენდება. და აი დღეს მაგალითად თბილისიდან გამოსასვლელში ვიდექი 30 წუთი და ახლა სურამში შევდივარ და აქაც მაჩვენებს, რომ 32-35 წუთი უნდა ვიდგე. აი ნაცვლად პირობითად ქოცნაცური დაპირისპირებისა და იმ საგიჟეთისა, რაც ქვეყანაში არის მოწყობილი, მათ შორის მთავრობის ძალისხმევით. აი ამ გზის დამთავრებაზე რო ეფიქრა ყველა მთავრობას, 2025-ში მე მგონი 2005 წელს დაწყებული გზის წესიერად გახსნას არ უნდა ვნატრობდეთ. ამის თქმა მინდოდა სულ.